მეორე ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა ლავრის გაუფასურების საკითხის განხილვა ფრაქცია ქართული ოცნების სხდომაზე. დახრულ კარს მიღმა მსჯელობდნენ თუ როგორ აისახა ლარის მდგომარეობა მოსახლეობაზე განსაკუთრებით. რეგიონებში ეს თემა ქართულ ოცნებაში ხმამაღალი განცხადებების გაკეთების მიზეზი გახდა. თუმცა შეხვედრიდან გამოსული დეპუტატები ამ საკითხზე საუბრისგან თავს იკავებდნენ. მათი თქმით, საუბარი შეეხო შინაგან საქმეთა ახალი მინისტრის უახლოეს პერიოდში იურიდიულ კომიტეტში მისვლას. განხილვის თემა იყო ეროვნული ბანკის პრეზიდენტის პარლამენტში დაბარებაც. არ ვიცი რეგიონზე რას გულისხმობთ, ფაქციაზე ბევრ საკითხზე იყო საუბარი, ძირითადად შიდა საორგანიზაციო თემები და ისეთი აქტუალური პოლიტიკური საკითხები განხილვა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან შეხვედრა ჩვენ გვჭირდება იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მივიღოთ მიმდინარე პროცესებიდან, ბართან დაკავშირებულ მიმდინარე პროცესებზე, ჩვენ ველოდებით, რომ იქნება ძალიან საქმიანი და პროფესიონალური საუბარი ყველა იმ თემასთან დაკავშირებით, რომელიც უფრო ვიტყოდი მთლიანად ინფლაციის მაჩვენებლად.